გილოცავთ უპირველეს ყოვლისა დიდ გიორგობას, დიდ დღესასწაულს და დღევანდელ დღეს ჩვენ მივიღეთ ჩვენი უწნესაგან ლოცვა კურთხევა, ხვალ საეკლესიო და საერო დელეგაცია ერთად გამგზავრებით ქალაქ ქერჩში, უკრაინაში, სადაც არის დაღუპული უამრავი ქართველი გმირი. მოგეხსენებათ, რომ 1941 წელს დეკემბრიდან იწყება დიდი ბრძოლები, ვიდრე 1943 წლამდე სამდე გაანთავისუფლეს ქალაქი ქერჩში. მონაცემებით ჩვენ ვიცით, რომ ქერჩში დაიღუპა 50,000-დან 80,000 ქართველი მეომარი. ფორმატაციანი დელეგაცია ქვეყნის. ეს ყოველდღიურად მიემზარება და ვცდით ეკლესიას. ყველაზე დიდი რაოდენობა ქართველების დაიღუპა ქერჩში. თუ არა ქერჩში, უნდა გითხრათ, რომ ჩვენ ქართველ გმირებს წაეგოთ ეს ბრძოლა, დაგეგმილი იყო სამ დღეში ფაშისტური გერმანიის ჯარის მათი დივიზიების ზუსტად სამ დღეში შემოსვლა სოხუმში. საქართველო იქნებოდა განადგურებული და ქართული მოსახლეობა მთლიანად იქნებოდა განსაცდელის ქვეშ. იდგა საკითხი საქართველოს არსებობის არარსებობის. ამიტომ ჩვენ მოვალე ვართ, რომ ყოველ წელს და სამწუხაროდ ეს იშვიათად გვეძლევა შესაძლებლობა, ჩავიდეთ ქალაქ ქერჩში, მოიხსენოთ ჩვენი წინაპრები და მოგახსენებთ, რომ არ არის ქართული ოჯახი, რომლის ოჯახის წევრი წამ ბაბუ ან ბიძა ან ვინმე არ დაღუპულიყო ქერჩში. ამიტომ მათ სახელზე ჩვენ მისი უწნესის ლოცვა კურთხევით და უკრაინის მიტროპოლიტის ვლადიმერის კურთხევით ავაგეთ ქართული ეკლესია წმინდა ნინოს სახელზე და ჩვენ მოიხსენებთ ყველა ქართველი გმირების სახელს, ვინც დაიღუპა, ვის ვიცნობთ, ვისაც არ ვიცნობთ, ყველას თქვენს მაგივრად, ჩვენ აღვავლენთ ლოცვას, დავანთეთ სანთელს და დავილოცებით და მოიხსენებთ მათ წმინდა სულებს. ასეა დაგეგმილი და ღმერთმენობის მათი ლოცვით გაძლიერდეს და გამთლიანდეს საქართველო. ამინ. გიორგობის დღე არის დიდი დღესასწაული და წმინდა გიორგი არის მფარველი ჩვენი ერის. ამიტომ ჩვენ ხშირად აღვნიშნავთ, რომ საქართველოს ისტორიის მანძილზე რაოდენობა მეფეების, ვისაც ერქვა გიორგი, არის 12 და წმინდა ნიკოლოზი არის მფარველი ჩვენი ეკლესიის. ამიტომ მეფე ნიკოლოზი თითქმის არ არის ცნობილი, სულ რამდენიმე არის, ერთი ან ორი და გიორგი 12. სამაგიეროდ პატრიარქების სახელწოდებით ნიკოლოზი საქართველოს ისტორიის მანძილს ყავს 8 და პატრიარქი გიორგი 1 ან 2. ამიტომ ეს ნიშანი იმისა, რომ წმინდა გიორგი ჭეშმარიტად ფარველობს ჩვენ ერს და წმინდა ნიკოლოზი ჭეშმარიტად ფარველობს ჩვენ ეკლესიას. ვისაც უყვარს წმინდა გიორგი, წმინდა გიორგი არტოვებს მას განსასწრებში. და ჩვენ გვჭირდება წმინდა გიორგის შეწევნა, ჩვენ შევთხოვთ წმინდა გიორგის თავარი ლოცვის და ნატრის შესრულებას. რა არის თავარი ლოცვა? ვინც აქ დგას, ვინც ლოცულობს, ვინც ცხოვრობს საქართველოში, ერთადერთი თავარი ნატრა საქართველოს გამთლიანება და აფხაზეთში დაბრუნება. წმინდა გიორგი დალოცოს აფხაზი ერი და მისი სიყვარული ქართული ერის მიმართ. დაგლოცოთ მე. ქრისტე აღდგა. მეუფე. აბა, ჩემო დავით. დაგოცე ჩემო კაცო. ეს გზარო მინიმალურია, მინიმალური. რომ ჩვენთანავარ და ყველა, ვით ჩვენთან დია, დია. ყველა ლოცვა კურთხევა ხუმარ. არ ვარ ზესევიო, მაგრამ ყოველ არა დაგოცე, დაგოცე. თბილისი და აი ხარ, ჩემო მეუფე, ვერთმა დაბავშვებით გატარე. მე მაგაც მე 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 მ
გული ალბათ ჩამოვიდა. ამო ჩავიდა ეს. რა არის ეს? აი, ეგეთი. ვენი მათი დეპოზიტი ქერჩში მიწადება ხოლმე.